Sağlamış idobis etirşiyam tavarıya kuzey meketi guacandı iradze var. 36 წლის ახალგაზრდა ემსხვერპლა ხანძარს თბილისში. Tragedia ეგრეთ წოდებული ზემკას დასახლებაში მოხდა. Მამაკაცი ხანძრის დროს სახლში მარტო იმყოფებოდა. Ცეცხლი გარდაცვლილი საცხოვრებელი სახლის მეორე სართულზე გაჩნდა და იმდენად ძლიერი იყო, რომ მიმდებარე ნაგებობებზეც გავრცელდა. Ხანძრის გამომწვევი მიზეზი უცნობია. Ადგილზე საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. Გარდაცვლილის ხედარს ექსპერტიზაზე გადაასვენებენ. Сахში რომ მივედი, კვამლი იყო, ძალიან დიდი კვამლი იყო და რა მოხდა და რაღაც იქეთო პაჟარი გააჩენილაო, იქეთ ხალებმა თქვეს და მეტი არაფერი არ ვიცი. ეხლა რომ მოვდივარ აქეთ და ჩამაკ, ეხლა გავიგერო თურმე ამის ბიჭი ყოფილა მარტო სახში და გახვეული ყოფილა ადიელაში, თუ საბანში. ცეცხლი რომ დაინახა, გაეხვია თვითონვე ადიელაში. როგორც თქვეს ეხლა ხალებმა, არ ვიცი მეორე. ხანძარი და ბავში დაიწყო 23 წლის ბიჭი, არ ვიცი. საავადმყოფი ბავში იყო, ძალიან კაი ბავში იყო, რა ვიცი მე. თელუბანი გაგიჟებულები ვარ, რა ვიცი, ახალგაზრდა ბავში იყო, არ ვიცი რა. ვიცი რომ რაღაც ცეცხლი მოეკიდა სახს, ვითომ ბავშვა მოუკიდა, მაგრამ არ ვიცი ვინ იყო. ხამარის ხანძარი როდის გაჩნდა? როდის გაჩნდა? დღეს დილით. საათი ვერ გეთქვი. Я артистис. ევროკავშირის საგანმანათლებლო პროექტები საქართველოში და 7 მილიონი ევროპული განათლებისთვის. Რა საერთაშორისო პროექტები ხორციელდება ჩვენს ქვეყანაში განათლება დასაქმებისთვის, ასე ქვია პროგრამას, რომელიც საქართველოში 2019 წლიდან მოქმედებს. ევროკავშირმა ამ პროგრამით ქართულ ახალგაზრდებს საშუალება მისცა მიეღოთ ევროპული განათლება. Ასობით მოქალაქემ გაიარა კურსი წამყვან ევროპულ უნივერსიტეტებში. ევროკავშირმა 7 მილიონი ევრო დახარჯა ახალგაზრდების განათლებისთვის. Лебисвис Жана Акопашвили чагуртება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გისმენ ჟანა? დიახ, საგანმანათლებლო სფერო არის ერთ-ერთი, რომლის განვითარებისთვის ევროკავშირი ყოველწლიურად საქართველოში დიდ ფულს ხარჯავს. ევროკავშირმა 7 მილიონი ევრო დახარჯა პროგრამა განათლება დასაქმებისთვის. საუბარია პროგრამაზე, რომელიც საქართველოში 2019 წელს დაინერგა და რომელმაც უამრავ ახალგაზრდას და ასობით სტუდენტს დიდი წარმატება და გამოცდილება მოუტანა. სწორედ ახალგაზრდების განვითარება და განათლება არის მთავარი мотиваცია, რის გამოც ევროკავშირი უკვე წლებია საქართველოში დიდ ინვესტიციას დებს და არაერთ პროგრამას აფინანსებს. განათლება დასაქმებისთვის არის ამის ერთ-ერთი მაგალითი, რომლის ფარგლებშიც არაერთმა სტუდენტმა პროფესიული განათლების კურსი გაიარა და კვალიფიკაცია ქვეყნის ფარგლებს გარეთ აიმაღლა. ეს კი იმ ფინანსური დახმარების მხოლოდ მცირე ნაწილია, რომელსაც ევროკავშირი საქართველოს ყოველწლიურად უგზავნის. Ბევრი რაღაც შეიცვალა მას შემდეგ, რაც ევროკავშირის საქართველოსთვის ევროკავშირის პროექტები საკმაოდ ბევრი მაღალი ტენდენციით წამოვიდა საქართველოში. მე მაგალითად ამ სფეროში, ამ ტექნოლოგიების სფეროში, ზუსტად ამ კუთხით მოვედი, ზუსტად მათი ტრენინგებით. 2022 წელი იქნებოდა, როდესაც პირველი ტექკლუბების პროექტი განხორციელდა საქართველოს მასშტაბით, მათ შორის კახეთში, ჩემ სკოლაში. ევროკავშირის პროექტი ისწავლა დასაქმებისთვის, ზუსტად აღმოჩნდა ის პროექტი, რომელმაც შესაძლებლობა მისცა ამ გამოწვევების გადალახვაში ახალგაზრდებს ჩვენს რეგიონში და საკმაოდ ბევრ ახალგაზრდას გაუხსნა გზა. ტექნოლოგიები კარგად შევიდა, სანი რაც თავარი იყო, ვისწავლე მაგალითად პროგრამირება, დავიწყე ასევე მუშაობაც. ამ მიღებული ცოდნით შექმნა ჩემი სტარტაპი, ეს მიღებული ცოდნა კი გამომადგა, რომ შემექნა პროტოტიპი და ვაპირებდი რომ განვავითარო. ამ ყველაფრის გამო ძალიან მნიშვნელოვანი არის ევროკავშირის მხარდაჭერა, ასეთი კლუბების დაარსება, რადგან მოსწავლეები, დაინტერესებული პირები ძალიან კარგად გაიღმავენ ცოდნას ამ მიმართულებით და შეძლებენ გამოიყენონ იგი მომავალში. ევროკავშირს სურს განავითაროს საქართველოში მნიშვნელოვანი ინიციატივები, როგორიცაა უნარების სამუშაოსთვის. ეს პროგრამა დიდ როლს ანიჭებს საქართველოს სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას და საერთაშორისო კონკურენტუნარიანობას. ევროკავშირს წვლილი შეაქვს ენერგიული სამუშაო ძალის შექმნაში, რასაც შემდეგ მოაქვს ინოვაციები და ეკონომიკური ზრდა. ეს საქართველოსთვის გადამწყვეტი მნიშვნელობისაა, რადგან მოითხოვს უფრო მეტ შესაბამისობას ევროპულ სტანდარტებთან და ინტეგრაციას ევროკავშირში. პროგრამის უნარების სამუშაოსთვის მთავარი
მთავარი მიზანია დაეხმაროს ათასობით ახალგაზრდა ქართველს სამსახურის პოვნაში და უპირველეს მნიშვნელობას ანიჭებს მოწოდებით განათლებასა და ტრენინგს, სამეწარმეო და სხვა უნარების განვითარებას. ეს პროგრამა ამცირებს უმუშევრობას ქართველ ახალგაზრდებში, რითაც აძლიერებს ქვეყნის ეკონომიკას. Им პროექტების ჩამონათვალი, რომლებიც საქართველოსი ევროკავშირის მხარდაჭერით განხორციელდა, საკმაოდ რთელია. მხოლოდ 2019-2024 წლებში 517 მილიონი ევროს ლარის უკაცრავად დახმარება მიიღეს სამინისტროებმა და სახელმწიფო სტრუქტურებმა. ყველაზე უმსხვილეს ბენეფიციარებს შორის კი არის შინაგან საქმეთა, თავდაცვის და ფინანსთა სამინისტროები. ევროკავშირმა მილიონობით ლარი დახარჯა საქართველოს უსაფრთხოებისთვის, თავდაცვისთვის და უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტების ის იმ ძალიან დიდ სიკეთეებს და დიდ ფინანსურ დახმარებას, რომელსაც საქართველოს ყოველწლიურად ევროკავშირისგან იღებდა, ახლა ქართული ოცნების ანტიევროპული ნაბიჯების და გადაწყვეტილებების გამო საფრთხე ემუქრება. მადლობა ჟანა, ჟანა ყოფაშვილი იყო. განცხადებას ავრცელებს მედიის თავისუფლების კოალიცია, განცხადებას, რომელსაც ხელს 25 ქვეყანა აწერს, შეშფოთებას გამოხატავენ ქართული ოცნების მიერ მიღებული რუსული კანონის გამო. ხელმომწერების თქმით, კანონის საფრთხეს უქმნის საქართველოს დემოკრატიულ სტრუქტურას, ეს გავლენას მოახდენს ბევრ მედიასა და არასამთავრობო ორგანიზაციაზე, რომლებიც ასრულებენ სასიცოცხლო როლს სამოქალაქო ჩართულობაში. კანონი სერიოზულად ძირს უთხრის მათ საქმიანობას და უარყოფით გავლენას მოახდენს გამოხატვის თავისუფლებაზე. ეს შემაშფოთებელია საქართველოში დემოკრატიის მომავლისთვის, მათ შორის მოახლოებული საპარლამენტო არჩევნებისთვის, წერია განცხადებაში. ნინო გაზდელიანი ჩაგორთვება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენ, ნინო. მედის თავისუფლების კოალიციამ საჭიროდ ჩათვალა, რომ განცხადება გაევრცელებინა და აი ამ ფორმით მხარდაჭერა გამოეხატა როგორც ქართული მედიისათვის, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებისათვის. კოალიცია შეშფოთებულია და ამას წერს კიდეც განცხადებაში ამ რუსული კანონით და მისი შეფასებით ის აფერხებს როგორც ქვეყნის ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, ასევე დემოკრატიას და ვინაიდან ზღუდავს როგორც სამოქალაქო სექტორის, ასევე მედიის თავისუფლებას და ისეთი ორგანიზაციების საქმიანობას, რომლებიც პირველ რიგში მაგალითად იცავენ ადამიანის უფლებებს. სწორედ აქედან გამომდინარე ისინი ფიქრობენ, რომ ეს არის ძალიან დამაზიანებელი კანონი და ასევე მძიმე ტვირთი იქნება ორგანიზაციებისათვის, როგორც სამოქალაქო სექტორიდან, ასევე მედიის ორგანიზაციებისათვის, ის ფინანსური წნეხი და ჯარიმები, რომელსაც ეს კანონი ითვალისწინებს. აი ეს ყველაფერი კი კოალიციის ხელმომწერი, ამ კოალიციის განცხადების ხელმომწერი ქვეყნების წარმომადგენლების შეფასებით იქნება ძალიან შემაფერხებელი, მით უმეტეს, როდესაც წინ არის არჩევნები. ამ განცხადებას ბუნებრივია იზიარებენ როგორც სამოქალაქო სექტორის, ასევე მედია ორგანიზაციების წარმომადგენლებიც და ისინიც მიუთითებენ, თუ რაოდენ რთული იქნება მათი მუშაობა მას შემდეგ, რაც კანონი უკვე ძალაში შევა და მათ პირადად შეეხებათ. ახლახან მიღებული კანონი საგარეო გავლენის გამჭვირვალობის შესახებ საფრთხეს უქმნის საქართველოს დემოკრატიულ სტრუქტურას. ეს გავლენას მოახდენს ბევრ მედიასა და არასამთავრობო ორგანიზაციაზე, რომლებიც ასრულებენ სასიცოცხლო როლს სამოქალაქო ჩართულობაში, ხელს უწყობენ ადამიანის უფლებათა და კარგ მართველობას და მხარს უჭერენ საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. ეს უცხოური გავლენის ქვეშ მყოფი ეტიკეტი მკაცრი ფინანსური ჯარიმებისა და ჯარიმების პოტენციალთან ერთად სერიოზულად უთხრის მათ საქმიანობას და უარყოფით გავლენას მოახდენს გამოხატვის თავისუფლებაზე. ეს შემაშფოთებელია საქართველოში დემოკრატიის მომავლისთვის, მათ შორის საქართველოს მოახლოებული საპარლამენტო არჩევნებისთვის. დამოუკიდებელი კრიტიკული ჟურნალისტიკა თავისუფალი, ინკლუზიური და დემოკრატიული საზოგადოების არსებითი საფუძველია. სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისა და ორგანიზაციებისთვის გარემოს შექმნა და შენარჩუნება, რომლებიც იცავენ მედიის თავისუფლებას, არის დემოკრატიის საფუძველი. გარდა ამისა, ჩვენ ღრმად შეშფოთებულნი ვართ მუდმივი მუქარით, ფიზიკური თავდასხმებითა და ქონების განადგურებით, რაც ბოლო დროს განიცადეს საქართველოში მომუშავე ჟურნალისტებმა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა. ჩვენ გმობთ ყოველგვარ დაშინებასა და ძალადობას თავისუფალი პრესისა და სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ, რაც შეუცვლელია ეფექტური და სტაბილური დემოკრატიისთვის. ვერც ერთი
მედია ორგანიზაცია ვერ გააგრძელებს ჟურნალისტიკის კეთებას. თუკი ადამიანს არ ექნება გარანტია, რომ მის შესახებ პერსონალური ინფორმაციას აღარ გამოითხოვენ. ჟურნალისტიკა ასე ვერ კეთდება უბრალოდ. ამიტომ არის ეს კანონი კატასტროფულად რუსული და ამიტომ უკვე ჩვენ გვაქვს შეფერხება აღარაფერს ამბობთ დაფინანსებები ზოგადად შეიძლება გაჩერებული იყოს და გვყავს რამდენიმე მედია ორგანიზაცია, სადაც არ ვიცი რაღაც ტიპის შიშის ან გადაწყობის ან გადალაგების გამო უბრალოდ შეჩერდა პირველ რიგში ბიზნესი სკან, იმიტომ რომ მათ შორის არც ბიზნეს არ უნდა, რომ აღმოჩნდეს რაღაცა რეესტრში მხარდამჭერი მედიის, რომელიც 800, 500 ლარის გამო წლიური ბრუნვით შეიძლება იწოდებოდეს უცხო ძალის ინტერესების გამტარებლად. ასეთი ბრუტალური კანონია შექმნილი. ხელისუფლებას უნდა რომ შეაშინოს და ხელი შეუშალოს მედიას თავის მოვალეობა შეასრულოს, თუმცა მედია ორგანიზაციებმა განაცხადეს, რომ რადგან ეს არაკონსტიტუციური კანონია, რადგან ეს არევროპული კანონია, ამიტომ არ დარეგისტრირდებიან, თუმცა პარალელურად ყველაფერს გააკეთებენ, რომ თამეთ მოვალება შეასრულოს. ბოლო პერიოდში არამარტო ადგილობრივი ორგანიზაციები, არამედ კვირა არ გადის საერთაშორისო ორგანიზაციები, როგორც აქციების დროს განცხადებებს აცელებდა, ახლა ანგარიშებში წერენ, თუ რა ზეგავლენა აქვს და რამდენად ნეგატიური ზეგავლენა აქვს და პლუს ამას საპირობებში უწევს ჟურნალისტებს საქმიანობა და არა მხოლოდ ჟურნალისტებს, არამედ მედიის რგოლში ყველა წარმომადგენელს ოპერატორი ქნება თუ ისე ახდენენ ამ პირობებში მაინც მუშაობა საზოგადოების ინფორმირებას. მედიის თავისუფლების კოალიცია აერთიანებს 20-ზე მეტ ქვეყანას და დღეს გავრცელებულ განცხადებაზე ხელმომწერები გამოხატავენ ერთიან პოზიციას, რომ რუსული კანონი, რომელიც მიიღო ქართულმა ოცნებამ და ძალაში შევასულ რამდენიმე თვეში, არის მართლაც შემაშფოთებელი, ვინაიდან ის აფერხებს მედიისა და არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობას. მათი საქმიანობის შეფერხება კი ერთგვარად არის შეზღუდვა გამოხატვის თავისუფლების და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა არის მართლაც შემაშფოთებელი იმ პირობებში, როდესაც სულ რამდენიმე თვეში საქართველოში უნდა გაიმართოს უკვე საპარლამენტო არჩევნები. ამიტომ კოალიცია გმობს ნებისმიერ დაშინებასა და ძალადობას, როგორც მედიაზე, ისე სამოქალაქო სექტორზე. ნინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა ნინო. დატოვა თუ არა თანამდებობა ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილემ გიორგი შინჯიკაშვილმა? თანამშრომლები ამბობენ, რომ ის შვებულებაშია, თუმცა რამდენხნიანია შვებულება და როდის დაბრუნდება სამსახურში უცნობია. შინჯიკაშვილის თანამშრომლები კითხვებს არ პასუხობენ, მედიასთან საუბარი არ ისურვეს არც მარტყოფში მცხოვრებმა მისი ოჯახის წევრებმა. მას შემდეგ, რაც გიორგი შინჯიკაშვილს კონფლიქტი ჰქონდა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელ ზვიად ხარაზიშვილთან, იგივე ხარებასთან, მან ქვეყანა დატოვა. გარკვეული პირები მუშაობდნენ, რომ შინჯიკაშვილი და ხარება შერიგებინათ, მაგრამ შეთანხმება ჩვენი ინფორმაციით ვერ მოხდა. ასევე მთავარის ინფორმაციით მოლაპარაკებებში ჩართულმა პირებმა ოცნების მაღალჩინოსანს საზღვარგარეთ ჩააკითხეს და ხელი მოაწერინეს სამსახურიდან წასვლის განცხადებას. ბატონი გიორგი ბოლოს როდის იყო სამსახურში? არ გახსოვთ? ანუ დიდი ხანი გავიდა. დატოვა თუ იცით პოზიცია? არ დაუტოვებია, ისე მოქმედი თანამშრომელია თქვენი? აი, ვის შეიძლება ვკითხოთ? არ მოგეკითხავთ სამსახურს ამდენი ხანი, რომ არ მოსულა თქვენი თანამშრომელი? თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? შვებულებაშია გასული თუ რატომ არ დადის სამსახურში? ამდენი ხანი შეიძლება შვებულებაში იყოს სახელმწიფო მოხელე? ვერ გეტყვით ყველაფერს. თავად სახელმწიფო რწმუნებული არ იმყოფება ახლოს, რომ გავასაუბროთ ბატონ გიორგის. სამსახურიდან წავიდა არ წავიდა, შეგულებაში ჯერ არ გასულა. ალბათ მაგათ ერთი თვე ეკუთვნოდა, ჯერ არ გასულა. ჯერ ერთი არც თვითონ გაქცეულა არც ოჯახი. აი ამ ეგრო გამოაცხადეთ ეგა. იმის შვილებთან ერთად ვიჯექი და გიყურებდით ტელევიზორში და იძახდით, რომ გაიქცაო კაცო. ქვეყანა ხომ დატოვა? ანუ თქვენ ამბობთ, რომ უთანხმოების ნიადაგზე არ წასულა ქვეყანა? არა. სპორტსმენი კაცია და წავიდა, ფეხბურთები დამთავრდა, ეხლა რეგბი დაიწყო. ეხლა ძიუდო იწყება, კიდე ძიუდოს მოჭიდავე კაცია და წადდა დიეტ. არ იცით საერთოდ დაბრუნდა თუ არა იმ ამბების შემდეგ? არა. გელაპარაკები კომუნისტების წინერე არაფერი გაკეთებული, კითხება ყველაფერი და შეწყდა ყველაფერი და გაკეთებული. შეწყდა რაც წასულია სამწუხაროდ. არა, ხო, ეგ აქცევდა ყურადღებას ყველაფერს.
Քարտուլի ցնება შეერთებულ შტატებს კრიტიკით პასუხობს. მართლ პარტიაში სტრატეგიულ პარტნიორს ურჩევენ საკუთარ პასუხისმგებლობაზე ილაპარაკონ და საქართველოს ხელისუფლება ამის შემდეგ გააკრიტიკონ. ოფიციალური ვაშინგტონი კი საქართველოს პრემიერს უპასუხისმგებლობაში ამხელს. ირაკლი კობახიძის პროპაგანდისტულ გზამილს, რომელიც დონალდ ტრამპზე მომხდარ თავდასხმაზე გააკეთა, სახელმწიფო დეპარტამენტში გამოეხმაურდნენ. მეთიუ მილერის თქმით, შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ყველას მოუწოდა თავი შეეკავებინათ პასუხისმგებლო განცხადებისგან და როგორც ჩანს საჭირო გახდა მსგავსი მოწოდება საერთაშორისო საზოგადოებისთვისაც. სად არის პასუხისმგებლობა იმასთან დაკავშირებით, როდესაც დემოკრატიის ნომერ პირველ საბაზო მოთხოვნაზე გვეუბნებიან, რომ ეს არის რუსული კანონი. აქ სად არის პასუხისმგებლობა? აქ ხო არ არის პასუხისმგებლობა, აქ არის იარლიკის მოწებება. ესეთი იარლიკის მოწებება არის ის, რომ საქართველოში პოლარიზაციას ვიღებთ. აქ სად არის პასუხისმგებლობა? ხო არ არის პასუხისმგებლობა? აქედან გამომდინარე, პასუხისმგებლობა ჯერ საკუთარ პოლიტიკაზეც აიღო. როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ქართულ ოცნებას გონია, რომ ქართულად გაკეთებულ განცხადებებს ამერიკაში ვერ გაიგებენ, ანუ ვერ გადათარგმნიან და ის მათთვის უცნობი დარჩება. ამაზე უბრალოდ სერიოზულად სახელმწიფო დეპარტამენტი პასუხს ნამდვილად ვერ გასცემდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ ადეკვატური პასუხი, როდესაც ამბობენ, რომ უბრალოდ რაზია საუბარი, იმასაც კი ვერ ხვდებიან. ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ დიალოგის ნატამალიც აღარ არსებობს საქართველოს ხელისუფლებასა და საქართველოს პარტნიორ სახელმწიფოებს შორის. ჩვენ მოვისმინეთ ყველა ამორალური განცხადებები საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. არც კი მინდა გავემეორო, იმდენად ამაზრზენი იყო ის განცხადებები, რომელიც ყობახიძემ დინარაძემ გააკეთეს. გავსი განცხადება არ გაუკეთებია სოფლიოს არცერთი სახელმწიფოს, არცერთ ლიდერს, არცერთ წარმომადგენელს. მსგავსი განცხადება არ გაუკეთებია არც დემოკრატიულ პარტიას, არ გაუკეთებია არც პრეზიდენტ ბაიდენს. არ გაუკეთებია თავად არც რესპუბლიკურ პარტიას და რაც თავარია, თვითონ პრეზიდენტ ტრამპს არ გაუკეთებია ასეთი განცხადება. პრეზიდენტმა ტრამპაც ეს შეაფასა როგორც დემოკრატიაზე თავდასხმა და ყველას მოუწოდა ერთიანობისკენ. სახელმწიფო დეპარტამენტის პასუხი ირაკლი კობახიძის რუსულ პროპაგანდასთან დაკავშირებით, ისევე როგორც იდენტური განცხადება ქართული ერთების კრეულთან, აჩვენებს იმას, რომ როგორც თვლის ქართული ერთება ამ გლობალური ომის პარტიის ბოლვით საქართველოს გააშორეს თავის სტრატეგიულ პარტნიორს და საქართველოს მოქცევის იზოლაციაში დასავლეთისგან. მე ვფიქრობ, ეს არის კიდევ ერთი სამწუხარო დასტური იმისა, რომ საქართველოს მართავს შეურაცხყოფილი ტირანული დესპოტური აზრების და კონსპირაციის მატარებელი პრემიერ-მინისტრი, რომელიც რეალურად ატარებს დარეხარისხის კონსპირაციულ თეორიებს და ცდილობს, რომ ადამიანები შეაშინოს ჩვენთან ქვეყნის შიგნით ამ თეორიების გამოყენებით, რადგან ის არჩევს ვერიგებს, მას არ გააჩნია არავითარი ეკონომიკური კომპეტენცია, არავითარი მომავლის ხედვა და ახლა ცდილობს, რომ მარტივად გაძვრეს ფონს გარკვეული კონსპირაციული შეთქმულების თეორიების თქმით. თბილისს აკრიტიკებს ჩრდილოატლანტიკური ალიანსიც. ნატო, რომელიც უკმაყოფილოა საქართველოს ხელისუფლების ქმედებებით, კიდევ ერთხელ ახსენებს ქართულ ოცნებას ვალდებულებებს და რეფორმებისკენ მოუწოდებს. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში, ჰავიერ კოლომინა, სოციალურ ქსელში წერს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ქართული ხალხის მისწრაფებებს ხელი უნდა შეუწყოს და გააძლიეროს დემოკრატიული ინსტიტუტები. ეს არის როიტყვიან სწორ ადგილზე მიწისძვრის წარმოშობის ცდელობა. იმიტომ რომ საქართველოს რეფორმები და განვითარება ერთი წუთითაც არ შეუჩერებია. და ამას მე ჩემი ასე ვთქვათ რიტორიკული განცხადებით კი არ ვამბობ. ამას ვამბობ ფაქტებზე დაყრდნობით. ეს განცხადებები, რომლის უკანაც გარდა ზოგადის სიტყვებისა კონკრეტიკა არ ჩანს. ამიტომ ჩვენ როგორც ვიდექით დემოკრატიული განვითარების გზაზე ისევ ასე გავაგზელებთ და რა თქმა უნდა მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისთვისაც, რომ ეს არჩევნებიც ჩატარდეს ორგანიზებულად, თავისუფლად. ქართულ ოცნებასთან ჩვენი პარტნიორები, მათ შორის ნატოდან, პრაქტიკულად წყვეტენ ყოველგვარ ურთიერთობას. ამის მიუხედავად ისინი ინარჩუნებენ ძალიან მჭიდრო კავშირს ქართულ ხალხთან და ყოველი ასეთი განცხადებით ისინი კაფიოდ გვეუბნებიან ქართულ ხალხს, რომ საქართველოსთვის, ქართული ხალხისთვის ნატოსა და ევროკავშირის კარი ღია, ხოლო და ამას ჭირდება ხელისუფლება, რომელიც საქართველოს ხალხის, საქართველოს ეროვნულ ინტერესებს გაატარებს. ვინ არ მოუწოდებს ქართულოს ნებას ერთი რომის პაპი დარჩა, რომელსაც არ უთქვამს, რომ მოღალატები არიან და რუსეთის აგენტები.
და რომ აცდნენ ევროპისა და ნატოში ასე თქვა განვითარების გზას და არიან რუსეთის მხარეზე. ევროკავშირი ამერიკის კონგრესი ყველა მოუწოდებს, მაგრამ ამ მოწოდება არაფერს არ შველის ამათ, იმიტომ რომ დეცენი არიან პაიკებზე პაიკები. საწყალი მარიონეტები ბიზნაევანიშვილის. ამათ ძალაუფლებაში დარჩენის შემთხვევაში კატასტროფა ელოდება ქვეყანას. სრული საერთაშორისო იზოლაცია არც ვიზალიბერალიზაცია იქნება, პროექტები გაჩერდება, ქვეყანა დაიცლება. ჩვენს რეალობაში და ჩვენს რეგიონში საერთაშორისო იზოლაციაში მოყოლა ეს არის ქვეყნის სუვერენიტეტისთვის ყველაზე დიდი საფრთხე. და ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა, რა თქმა უნდა, მეგობრებთან ახლოს ყოფნით და რა თქმა უნდა იმ რეფორმების გატარებით, რომლებიც საბოლოო ჯამში მიგვიყვანს ერთი მხრივ ევროკავშირში, რაც არის ეკონომიკურად პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, იმისათვის რომ ქვეყანა, ვთქვათ, ქვეყანაში ეკონომიკური კეთილდღეობა გაძლიერდეს და შეიქმნას უფრო სწორად და შემდგომ გაძლიერდეს და მეორე მხრივ უსაფრთხოების ქოლგა, როგორც ნატო, ამაზე ძლიერი დღეს მსოფლიოში არაფერი არსებობს. ქართული ოლიმპიელები ფიცდებენ. ცერემონიების ასახლეში ჩვენი ნაკრების მონაწილეების გაცილების ცერემონია მიმდინარეობს. ცერემონია ტრადიციულად თამაშებზე გამგზავრების წინ იმართება. წელს საქართველოს ყველაზე ნაკლები 28 სპორტსმენი წარადგენს. ოლიმპიელები სპორტის 10 სახეობაში იასპარეზებენ. ოლიმპიადა კი პარიზში 26 ივლისს გაიხსნება. დავით ეირაძე ჩაგვრთვება პირდაპირ ეთერში და დეტალებს ის გვეტყვის. გისმენ დავით. იახ, როგორც ყოველთვის ტრადიციული ფიცის დადების ცერემონია უკვე დასრულებულია, რაც შეეხება თავად ცერემონიას, როგორც ჩვენ თქვი, კეთი 28 სპორტსმენი ესწრებოდა ამ ცერემონიას 10 სახეობიდან. მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ მხოლოდ ორმა ფედერაციამ, ძალოსნობის ფედერაციამ და ძიუდომ მოახერხა მათზე განკუთვნილი კვოტის სრულად ათვისება. ძიუდოს ნაკრები 7-დან 7 სპორტსმენით გაემგზავრება ვაჟთან კრებზია საუბარი და ასევე სამი შესაძლებელი წონითი კატეგორიიდან, რაზეც იყო ლიცენზია დაშვებული, ძალოსანთა ნაკრებმა სამივე გამოიყენა და სამი სპორტსმენი წარდგება საქართველოს ძალოსანთა ნაკრები. რაც შეეხება დანაკლის, საკმაოდ დიდია ჭიდაობის ფედერაციის დანაკლისი, 7 სპორტსმენით წარდგება ჩვენი ნაკრები, როდესაც ეს უნდა იყოს 12 სპორტსმენი და რა თქმა უნდა სპორტის ამ სახეობიდან დღეს ჩვენ ყოველთვის როგორც ყოველთვის დიდი მოლოდინი გვაქვს და გაუგებარია რატომ არის ასე არც თუ ისე სრულად შევსებული ჩვენი ნაკრები. რაც შეეხება თავად ცერემონიას, მას ესწრებოდნენ მართველი პარტიის წარმომადგენლები, სიტყვითაც მიმართეს სპორტსმენებს, მათ შორის ქალაქის მერმაც და განსაკუთრებით საყურადღებო იყო ქვეყნის პრეზიდენტის მიმართვა. სალომე ზურაბიშვილმა განაცხადა, რომ ის ნაკრებთან ერთად იქნება ჩვენს დელეგაციასთან ერთად და ის უხემძღვანელებს დელეგაციას საფრანგეთში. თავის მხრივ საფრანგეთის ელჩმაც მიმართა სპორტსმენებს და წარმატება უსურვა მის ქვეყანაში გასამართ ოლიმპიურ თამაშებზე. არა მხოლოდ წარაჩვეულებრივი დონის სპორტსმენები ბრძანდებით, თქვენ ასევე ხართ და ეს არის შეიძლება ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, თქვენ ხართ ამ ქვეყნის ახალგაზრდებისთვის ის მაგალითი, რომელიც ჩვენ ძალიან გვჭირდება. მართალია ამ წელს რაოდენობით ნაკლები ხართ როგორც გუნდი, მაგრამ ხარისხით მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება მედლების ცვენა. ჩვენთვის სპორტი გახდა ეგზისტენციალური, გახდა როგორც აღინიშნა ერთობის ერთ-ერთი სახეობა, ჩვენი ერთად დგომის, ერთად ყოფნის და ერთად გახარების, რაც ძალიან გვჭირდება. თქვენ თქვით, ბატონო თავმჯდომარე, რომ ოლიმპიური თამაშები ბევრად უფრო მეტია ვიდრე სპორტული შეჯიბრი. ისინი ატარებენ ბრწყინვალების, პატივისცემის და მეგობრობის ღირებულებას, რომლებიც მონაწილე ერებმა და სპორტსმენებმა უნდა განასახიეროთ და რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. მე იმედი მაქვს, რომ ყველა სპორტსმენისთვის პარიზი სიხარულისა და que Paris sera synonyme de victoire. გამარჯვების სინონიმი იქნება. მე იმედი მაქვს, რომ მრავალთვიანი მომზადებისა და ვარჯიშის შეუპოვრობის და მონდომების შემდეგ მაქსიმუმს გააკეთებთ.
Olimpiuri pici, საქართველოს olimpiuri ნაკრების სახელით, olimpiurma ჩემპიონმა ლაშა ბექაურმა დადო თავად პიცის ტექსტი, საერთაშორისო olimpiuri კომიტეტის მიერ არის დაწერილი ის იგზავნება ყველა მონაწილე ქვეყნებში და სწორედ ამ პიცს დებენ თავ საკუთარ ენაზე ყველა მონაწილე ქვეყნის სპორტსმენები. საინტერესო იყო სანამ პიცს დადებდა ბექაურის მიმართვა აქ შეკრებილ საზოგადოებისთვის, მან თქვა რომ ოლიმპიადის ერთ-ერთი დევიზი არის თავარია მონაწილეობა. Თუმცა ამას ქართველი სპორტსმენები არ ეთანხმებიან და ისინი ოლიმპიადაზე უმაღლესი მიზნების მისაღწევად მიდიან. განწყობა გვაქვს, რაც თავარია, კარგი. ემზადებით, ჯერ რამდენიმე ეტაპი დაგვრჩა, ჩვენ ბოლოს გამოდივართ ხოლმე, როგორც ყოველთვის, რამდენიმე ეტაპი დაგვრჩა გასავლელი. და ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ კარგად შევხვდეთ ოლიმპიურ თამაშებს, ის წინა შეცდომები რაც იყო, გავითვალისწინოთ, გამოვასწოროთ, დადებითად შევცვალოთ უკეთესობისკენ. და რა ვიცი, გულშემატკივარს მოუწოდებ მეტად უგულშემატკივრად ჩვენს ბიჭებს და გოგოებს, იმიტომ რომ ძალიან მაგარი სპორტსმენები ყავს და მინდა რომ ყველამ მიაღწიოს იმ დასახულ მიზანს, რაც გულში აქვს. მთლიანად გუნში არის საბრძოლო განწყობა, ყველანი მზად ვართ, ყველანი რაღაც განსაკუთრებულად მომზადებით ამ ოლიმპიადისთვის და მე რაც შემეხება, ვფიქრობ რომ ოლიმპიადის დღეს ვიქნები იდეალურ ფორმაში, საბრძოლო ფორმაში და ვიქნები რა თქმა უნდა ოქროს მედლისთვის. განწყობა პირველ რიგში არის საბრძოლო, იმიტომ რომ მივიდა რომ ვიბრძოლო, ვიბრძოლო მედლისთვის. ამდენი ხანი, ამდენი ვარჯიში და შრომა იმედია რომ დამიფასდება და რა თქმა უნდა გახარებული და ბედნიერი ჩამოვა. საქართველოს ნაკრების რა თქმა უნდა ლეგენდა იქნება ყველა ვარიანტში ნინო სალუქვაძე, რომელიც თავის მეათე ოლიმპიურ თამაშებზე იასპარეზებს, ყველაზე ახალგაზრდა და ისეთი მედლის მოლოდინის მქონე სპორტსმენი იქნება გიორგი სარდალაშვილი, რომელიც ერთ-ერთი პირველი ჩაერთვება აი ასეთი სპორტსმენებისგან უკვე აისპარეზობაში 27 ივლისს გავა ის სტატამზე, 29 ივლისს კიდევ ერთი ძალიან მედლის კანდიდატი სპორტსმენი ჩვენი მოკრივე ლაშა გურული გავა რინგზე, ასე რომ ძალიან საინტერესო ივლისი და აგვისტოს დასაწყისი გველოდება სპორტის ქართულ გულშემატკივრებს, ცოტახას საფეხბურთო ციებცხელებას გვერდზე გადავდებთ და ახლა ქართული სპორტის სხვადასხვა წარმომადგენლებს უქომაგებთ პარიზში. მადლობა დავით აირაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ციხეებში პროტესტია, სასჯელ ახსრულების რამდენიმე დაწესებულებაში პატიმრებმა შიმშილობა დაიწყეს. მიზეზი ოცნების ამნისტია გახდა. ბრალდებულები და მსჯავრდებულები ხელისუფლებას შერჩევით სამართალში ადანაშაულებენ და ამნისტიის შეცვლას და უფრო მეტ მულხზე გავრცელებას ითხოვენ. მსჯავრდებულების ოჯახის წევრები და ადვოკატები აცხადებენ, რომ მთავრობის მიერ ინიცირებული კანონპროექტი არასამართლიანია და ის უნდა გაფართოვდეს. მათი ვარაუდით პროტესტო ტალღა გაიზრდება, რადგან პატიმრები უკვე 12 წელია ელოდებიან საყოველთაო ამნისტიას. უკვე მეოთხე დღეა 20 პატიმარი შიმშილობს ქუთაისის მეორე პენიტენციულ დაწესებულებაში, პროტესტ სხვა ციხეებში შეუერთდნენ ქალი მსჯავრდებულებიც. პროტესტებს ამნისტიის კანონპროექტის მთავრობის გადაწყვეტილების მიერ შესაბამისად დაწესებულებაში ვართ 450 ქალი და სტატისტიკის მიხედვით 18 შეძლოთ დაწესებულებას და ვითხოვთ ამ ამინისტრიას არ ერქვათ მასშტაბური ამინისტრია და ერქვათ პატარა ჩოლობივი ამინისტრია, რადგან ამდენი ქალი, ამდენი პატიმარი ვჩებით. როგორც მე გავიგე 20 პატიმარი შიმშილობს დღეის მდგომარეობით, აპროტესტებენ ამნისტიის კანონპროექტს პირველად, რომელიც რეალურად ციხეში მყოფ პატიმრებს არ ეხება და ითხოვენ ამ კანონპროექტის გაფართოებას, რომ რაღაც დოზი თითოეულ პატიმარს შეეხოს შეღავათი. ჩვენ როგორც შევისწავლეთ, ეხება მსუბუქ მუხლებს, პირველ ნაწილებს, ნასამართლობის არ მქონე პირებს და ასეთ პირებს, როგორც წესი, არც პროკურატურა, არც სასამართლო ციხეში არ უშვებს. საჯერთ ახსრულების დაწესებულებაში მსჯავრდებულებმა, ბრალდებულებმა დაიწყეს შიმშილობა და მათი მოტივი არის ამ შიმშილობის მოტივი არის ის, რომ გაფართოვდეს ამინისტრის პროექტში მითითებული მუხლები, რომ შეეხოთ ზოგადად ისეთ მოქმედ მუხლებს მართლაც, ვისაც შეიძლება სახელმწიფო ჰუმანური აქტი შეახოს. ისეთი არაქმედუნარიანია ეს ამინისტია, რომ ფაქტობრივად მოქმედ მუხლებს, რომელზედაც ძირითადად მართლაც დაკავებულები თუ დაპატიმრებულები ელოდებიან ამინისტიას, აბსოლუტურად არცეთ მუხს არ მოიცავს.
Europarlamentis prezidenti isev Roberta Metsola gaxda, man 562 xma miigo. Metsolas konkurents espanel memartsxene Iren Monteros ki 61-ma deputatma dauchira mkhari, 55 tsilis maltelma politikosma Europarlamentis prezidentoba 2 tselitsad nakhvrit chaibara. Sitqvit gamosulisas quradgeba gaamakhvila dasaluri ghirebulebebis mishnolobaze da tkva rom arts liderobis da arts tsvlilebebis eshinia. This will remain the house of every person in Europe. Ეს პარლამენტი იყო და დარჩება სახლად ყველა ადამიანისთვის ევროპაში. ყველა ერთად უნდა დაუდგეთ იმედის პოლიტიკის სადარაჯოზე და ავასრულოთ ჩვენი წინაპრების ოცნებები, რომლებიც ჯერ კიდევ აუსრულებელია. მე მჯერა რომ ერთად ჩვენ ვართ უფრო ძლიერები და უკეთესები, მჯერა რომ ჩვენი ევროპა არის ყველასთვის. ეს უნდა იყოს ევროპა, რომელსაც ახსოვს და სწავლობს ძველი ბრძოლებიდან. აღიარებს იმ ადამიანების ღვაწლს, რომლებმაც მოიტანეს ის იდეალები, ჩვენ რომ ზოგჯერ მოცემულობა დაგვიქვათ. Პუტინის რეზიდენციის დაცვა გააძლიერეს. ტერიტორიის გარშემო 7 ერთეული საზენიტო საარტილერიო კომპლექსი დაამონტაჟეს. რადიო თავისუფლების რუსული სამსახურის ჟურნალისტი სოციალურ ქსელში სატელიტურ ფოტოებსაც ავრცელებს. ჟურნალისტები მივიდნენ დასკვნამდე, რომ საჰაერო თავდაცვის სისტემები პუტინის აგარაკთან მარჩიც გამოჩნდა. პორტალი ასტრა ორ მკითხველზე დაყნობით წერს, რომ რუსეთის პრეზიდენტის ამავე რეზიდენციიდან 3 კილომეტრის მოშორებით საჰაერო თავდაცვის სისტემის მსგავსი ორი ობიექტი დგას. საჰაერო თავდაცვის საშუალებებმა რუსეთის ოლქებში ღამის განმავლობაში 13 უკრაინული დრონი გაანადგურეს. ყველაზე მეტი 9 დრონი როსტოვის ოლქის ტერიტორიაზე ჩამოაგდეს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ რუსეთის კურსკის ოლქის ერთ-ერთ დასახლებაში ქარხნის ტერიტორიაზე ხანძარი გაჩნდა. უკრაინულმა დრონმა ასაფეთქებელი მოწყობილობა ჩამოაგდო. ქარხანა უკრაინის სუმის ოლქიდან დაახლოებით 25 კილომეტრში მდებარეობს. Республикурма партиям Дональд Трампи президентობის კანდიდატად ოფიციალურად დაასახელა. პარტიის ეროვნულ ყრილობაზე ტრამპმა დელეგატთა ხმების საჭირო რაოდენობა მიიღო. თავად ტრამპმა კი ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატად 39 წლის რესპუბლიკელი სენატორი ოჰაიოდან ჯეი დივანსი დაასახელა. 2387 ხმა პრეზიდენტ დონალდ ტრამპს. Let's make it official. მოდით ეს გავაოფიციალოთ. პარტიის ხელმძღვანელობა აცხადებს, რომ პრეზიდენტი დონალდ ტრამპი, რომელმაც მიიღო ხმათა უმრავლესობა, შეირჩა რესპუბლიკური პარტიის კანდიდატად შეერთებული შტატების პრეზიდენტის პოსტზე. ხანგრძლივი მსჯელობისა და ფიქრის შემდეგ უამრავი სხვა ადამიანის უზარმაზარი ნიჭის გათვალისწინებით გადავწყვიტე ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობის დასაკავებლად. ყველაზე შესაფერისი ადამიანი არის სენატორი ჯეი დივანსი, დიდებული ოჰაიოს შტატიდან. საქართველოს ნაკრების ფეხბურთელი გიორგი ქოჩორაშვილი გურჯაანელებს შეხვდა. მისანახავად გულშემატკივრები ახტალის პარკში შეიკრიბნენ. ეროვნული ნაკრების ნახევარმცველთან შეხვდრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიმართა. ფეხბურთელმა ადგილობრივებს სამომავლო გეგმები გააცნო. ასეთ იყო ახალი ამბები. ამ დროისთვის მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი ქართული ოცნების დეპუტატები, ვინც ქვეყანაში რუსული კანონი დააკანონა. იცნობდეთ რუსული კანონის ხელმომწერ დეპუტატებს. ნომერი 72. კოტერძი ჩანქსელიანი. ნომერი 73. ქეთევან ჩარგვიანი. ნომერი 74. ვასილ ჩიგოგიძე. ნომერი 75. გიორგი ცაღარეიშვილი. ნომერი 76. ბეჟან წაკაძე. ნომერი 77. ნინო წილოსანი. ნომერი 78. ხატია წილოსანი. ნომერი 79. გრეტა ციცავა. ნომერი 80. გივი ჭიჭინაძე. ნომერი 81. შოთა ხაბარელი. ნომერი 82. გიორგი ხახუბია. ნომერი 83. დიმიტრი ხუნდაძე. ნომერი 84. ვიქტორ ჯაფარიძე. ნომერი 85. სალომე ჯინჯოლაძე.